გადამწყვეტებრძოლა დამასკოსათვის მეამბოხეები უკვე პრეზიდენტის სასახლეს უტევენ. არაოფიციალური ინფორმაციით ქვეყნის პრეზიდენტი და პირველი ლედი დამასკოდან გაიქცნენ. თუმცა ბაშარ ასადისა და მისი მეუღლის ადგილსამყოფელი შესახებ სხვადასხვა ინფორმაცია ვრცელდება. ერთის მიხედვით პრეზიდენტი დაჭრილია სხვა ინფორმაციით ის ლატაკიაში იმყოფება. ოპოზიცია ირწმუნება, რომ დამასკოს მნიშვნელოვან ნაწილს განმათავისუფლებელი არმია აკონტროლებს და მეამბოხეებს ყველა სტრატეგიული წერტილი აქვს დაკავებული. გუშინ დამასკოში მომხდარი აფეთქების შედეგად თითქმის მთლიანად განადგურებულია ბაშარ ასადის ხელისუფლების სამხედრო ელიტა. დაღუპულები არიან შინაგან საქმეთა მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, დაზვერვის შეფი. ტერაქტს ასევე ემსხვერპლა თავდაცვის მინისტრის მოადგილე, რომელიც ბაშარ ასადის სიძე იყო. ალლაჰუ აქბარ. ბრძოლის მეხუთე დღე დამასკოში მეამბოხეებმა სტრატეგიული წერტილები დაიკავეს. სამთავრობო შენობების ასაღებად ქალაქის ცენტრში გააფთრებული შეტაკებები მიმდინარეობს. სირიის ოპოზიციის განცხადებით 17-თვიანი კონფლიქტი დასასრულს მიუახლოვდა. გავრცელებული ინფორმაციით ბაშარ ასადის საზღვაო საკურორტო ქალაქ ლატაკიაში გაიქცა, რომელიც სტარტუში მდებარე რუსული სამხედრო საზღვაო ბაზიდან 70 კილომეტრშია. ინფორმაციას პრეზიდენტის მეუღლის მოსკოვში გაქცევის შესახებ სირიის ელჩი არადასტურებს. სირიაში განვითარებული მოვლენების გამო კოფიანანი გაეროს სწრაფი რეაგირებისკენ მოუწოდებს. უშიშროების საბჭო დღეს ახალი რეზოლუციის პროექტზე იმჟღებს, თუმცა რუსეთი და ჩინეთი ასადის მთავრობის წინააღმდეგ სანქციების ამოქმედებას ეწინააღმდეგებიან და ვეტოს დადებით იმუქრებიან. კოფიანანი უშიშროების საბჭოს წევრებს ერთიანობისკენ და სირიაში სისხლის ზღვის შესაჩერებლად ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს. ანანი ძალადობის ნებისმიერ ფორმას გმობს. საერთო პოზიციის მისაღწევად საბჭოს წევრ სახელმწიფოებს გადაწყვეტილების მიღებამდე კონსულტაციების გამართვას თხოვს. სირიის საკითხზე მსჯელობდნენ მოსკოვში. თურქეთის პრემიერ-მინისტრმა რუსეთის პრეზიდენტს სირიაში ხელისუფლების შესხვის რამდენიმე ვარიანტი შესთავაზა. ოფიციალური ანკარა ასადის მონაწილეობის გარეშე გარდამავალი ხელისუფლების შექმნის მომხრეა. სირიაში არჩევითი ხელისუფლება უნდა შეიქმნას, რომელიც პოლიტიკური პარტიების ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს. ამ პოლიტიკურმა პარტიებმა კი შემდეგ სირიელი ხალხის დემოკრატიული ნება უნდა გამოხატონ. მაგრამ თუ ბაშარ ასადი ხელისუფლების სათავეში დარჩება, არაფერი შეიძლება. თიბეთვიან სამოქალაქო ომს სირიაში 17000 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დაპირისპირების გამო ქვეყანა 100000-ზე მეტ ბადემილმა დაბრუნა.